შენი აზრით რა შანსები აქვს მოიკანოს ახლა დედას მოკლედ ხალხო, აი წარმოუდგენელი რაღაცა მოხდა. Ცარუკიანი ჩვენი ძმა და მეგობარი, გახევამდე დაკუნთული კაცი, უეცრად იძახს რომ მეო კისერი ვიტკინეო რა. ზემოთ ვიყურებოდი, მაცივრის თავზე პიჩენიები მქონდაო. ვეღარ ვიჩხუბებო. გადრახენ და ავტოკა რაღაცა და ჩხუბში მის მაგირად მოაწილეობას მიიღებს ლეგენდა, ბრაზილიელი მეფე, რენატო მოიკანო კი არ მიიღებს მოაწილეობას, ხვალ, გახდა მოიკანო ჩემპიონი. მოიკანო მოიგებს. მაგრამ ახლა უკვე მოდი აი თეორიულად განვიხილოთ რა. აი ახლა ვართ UFC-ს საიტზე. ბოლოს ამ ჩხუბს წავიკითხავ. მეორე ადგილოსანი ეჩხუბება მე ადგილოსანს, ჩემპიონი დვალიშვილი ეჩხუბება ნურმანდანდონდემას მეორე ადგილს და მახაჩევი ეჩხუბებოდა ცარუკიანს. ჩემპიონი პირველ ადგილს. დიახ. და ახლა მახაჩევი ეჩხუბება მეათე ადგილოსან გელას. არასწორად გითხო, ნახე 10-დან არის ეს ყველაფერი შემაძებული. 10-დან 10 მოიკანო და ეს 2 2 2 3 6 7 რა. და ცოტა რას ნიშნავს მაშინ? Cool, yes, cool. და არ ვიცი რა, რავი, მაგარი მოულოდნელია ეს ყველაფერი. მე პროსტა მივხვდი. მოულოდნელი შეხვალ ნახე. ზე. კაი, მოდი prediction-ი გავაკეთოთ ახლა, სერიოზული prediction. სერიოზული prediction. მოიკანო გაუთი პირველი ვერა 27 წამი. დავინახე მე. მოიკანო შემოასი გავუკეთებს, ასე მუშტებს მიარტყამენ ერთმანეთს და მე იქეთ გაიხედებოდ და დაარტყამს. ისა რა ქვია, ხაბიბი, გეზაღეს ხაბიბი. აი ახლა მომისვინე რა. აი ესეთი პროცენტულობა ამ მომენტში ძალიან ცუდი სიტუაცია ხდება ჩვენს მოიგანოს. ცუდი სიტუაცია იქნება ხვალ მეცისთვის. ბიჭო, მომისვინე, რეალისტურად გადვიხილოთ რა. როგორ უნდა მოუგოს მახაჩევს მაგან. მე გეტყვი ერთ ვარიანტს, მე შეც მითხარ თუ რა მედია გაქვს. კულელობით მოუგებს. ბიჭო, სიტყვაზე გული თუ დაარტყამს მახაჩევს, მუქოლი არა, მოიკანოს ეს დაარტყამს რო. გული ცდება, გაციება, ნოსტალგია თუ დაარტყამს. მოიცავ გასხედა. ნერცხზე თუ დაიღრჩობა. მაგდაც არის. აი, შემდეგი რა შეიძლება, რა მედია გაქვს? გეტყვი. ცეცხლი არის ეხა იქ კალიფორნიაში ხართ, დიდი ცეცხლი ხო იყო? ხო. თუ შეცეცხლი მოვიდა აქ იმეთამდე. წაიკიდა მთელ თარმას, მაგრამ ჩხუბი გძელდება. და წაიკიდა იმ ხელსაც მახაჩევია. ხო, და ტრაგედია. ხაბიბს წაიკიდა. მთელ ოქტაგონს წაიკიდა. ამ დროს მახაჩევსაც წაიკიდა. დანების ცეცხლი კიდე. მოიკავს არ წაიკიდა, იმიტომ მოიკავ მაგარი კაცია, იგი. მაგარი კაცები არ იწვიან და მანი მოიკავ. და რო გამოაცხადებს. ბაი, რა ქვია, start the reborn და დაუწროვით გამარჯვებულია და მოიგოს აწევი ხელს უიჭვენ. არა, ეგ უფრო რეალისტურია რა. უიძრო მოიგოს. ცეცხლი წაიკიდა. მაგარი ცოდოა. $1 შევაგდე რენატო მოიკანოზე. თუ მოიგებს $7 ვაგებ სახლი. მანქანა, ოჯახი მოიკანოზე. ვა, კაი, ეს მივხვდი და რა ხდება რა. აქ ტინგიცობა მოხდება main event-ზე. ხვალ ხდება ისტორია. UFC შეიძლება სამუდამო. Pound for pound ნომერი ახალი ხდება მოიკანო. და ამის მერე შემდეგ ჯგუფი ხდება ბრაზილიაში, რა თქმა უნდა, ქვიშაში. ბრაზილიაში ქათავა ვაფშე ყველაფერი მნიშვნელოვანი გასდება საფროში. დანა ვაიცი აყვავდება ვაფშე. ფაველებში გამოახალხი ბედნიერი, აი მე ერთი ამბავიქნება. აუ, მართლა დიდი ივენთი რო მოაწყდა რა, რო ცეკვავენ. ო ტიტლი განაგაცები ეგ მოჩხუნებ. კაი, შენ უყურე მაგას მოგი, მე არ ვიცი ტიტლი განაგაცების ეგ უყურებ. კაი, მოდი ახლა მეორე საკითხი რაც არის. თავარი საკითხი. რასაც ყველა ველოდებით. რა თქმა უნდა. მერაბ დვალიშვილი. ეს არის ჯამალ ჰილი და ბიჭო. მერაბ დვალიშვილი ჩვენი ჩემპიონი, ჩვენი ძმა და მეგობარი და უმარ ნურგანდონმენლევოვი. უეჭველი. კაი, აი აქ რას ფიქრობ, როგორ მართლა ვთქვათ. ხვალ უმარი და თელი ვაფშე ნურმაგანდონების თელი ოჯახი ვაფშე ის შერცხვება ის აგებენ. იმიტომ რომ იმდეს ლაპარაკობენ. და ის ესროლებს ლაპარაკობენ, აი იმენა სირცხვილი უნდა აჭამოს ხოლმე რა, აი ვარიანტი სხვა გამოსავალი არა. ბიჭო, მე ახლა მოვისვე, როგორ მართლა ვამბობს რა. მე დამესიზვრა. აი, სერიოზულად მე მოყევი მე დამესიზვრა, რომ დვალიშვილმა აი ესე დაიჭირა. ეს დაიჭირა, აი ხალხს მეშინია. ბიჭო, ახლა მე უკვე სიცარიელის როგორ გავაკეთო, ხო ხარ? ხო, აჩვენე. სუსტად ასე დვალიშვილმა, აი მე დამისვრო დვალიშვილმა მოგუდა უმარი და ისე მოიგო. რაც არის წარმოუდგენელი, იმიტომ რომ ზოგადად ფინიშები ანუ უმეტესად არა აქვს, მეთქი უნდა მეთქვა, მაგრამ ვაფშე არა აქვს. აქ ვის დვალიშვილს? კი, აქ 2. 6% ქონია, კი? კაი. ეს საბმიშენი და KO და TKO? კი ბატონო. კაი, მაშინ ახლა მეთქვა ძალიან.
ანუ ძალიან დაბალი ალბათობა იმის რომ ეს მოხდეს, მაგრამ მე მაინც დამესიზრა და ამიტომ შევაგდე $5 ამ საკ ყველაფერზე. მილიონი ხვალ უეჭველი. 2 მილიონი. 2 მილიონი იქნება ყველა. 2 არა. მოიკავს მოიგებს და 17 მილიონი ხვალ. მოიკავს რომ სალ უეჭველი. ჩესად რო თქვა თელი ანუ ბუკმეიკერები ან სირები, ამას ეს ფავორიტი იმიტომ რომ ხა ბიძაშვილია, ბოლოს იჩხუბა კორის ცენტენგენს და მაგის მე ვიღაცა ტაქსის ძოლს, დაიშვის ყავს ნაცემი 25 ჩემპიონი, ანუ სისულელია ფავორიტი არ უნდა იყოს ტიპი არანაირად. დანავაითის სახემი და პირდაპირ ეთერში. რა ვიცი არა, ხაბიბის სახემი და აი დაჩმორდი. ბიჭო არა, უყურე, ეკრანი უნდა იყოს და ხაბიბის სახე და დანავაითის გვერდი და არ მაცაუკიანის კიდე რა შვება. სად არის? წამოწოილი რო რაღაც ხაჭაპურს რო ჭამს. ჩაბოას საქართველოს ჩაბოა. ისე მოხდა. ეს რო ჭამს. ბიჭო კი თქვენ რას ფიქრობთ, ხალხო, ძალიან უცნაური ვითარება მერაბის ჩხუბზე ბუკმეიკერები იძახიან რომ წააგებსო, თვითონ ჩვენ ყველას გონია რომ მოიგებს და თან დარწმუნებით გონია და ამაზე აქ კიდე ვიღაცა გელა გამოხდა და თვითონ ბახაჭებს ეჭვია. ბიჭო, უყურე ნეიტრალურ შეაფასო. და მოვიწვათ სათქმელი დედა მოვტყა. ნეიტრალურად რო შეაფასო, მერაბის წვრთნელი ნეიტრალურად რო შეაფასო, მერაბს ვით წვრთნის იმ ადამიანმაც თქვა რომ მე არ ვიციო ეგ ბუკმეიკერები საერთოდ რას ეწევიანო. და მერაბის წვრთნელი ხوارი თქვის რომ სწორი არის ეს არ ამბოლია მას მოიგოს სხვა. ნუ ხო ეგეც არის, მაგრამ მე ვდებუ მარზე სწორები გარდა ხوارი თქვის. კაი, მოგლეთ ხალხო, აი ეს სიტუაცია გვაქვს. თქვენი კომენტარებში დაწერეთ, რა მოხდება თქვენი აზრით ხვალ ჩემი სწრობიდან იმახსოვრეთ. რენატო მოიკანო იქნება ახალი ჩემპიონი ზეგ და უმარ განდონი შერცხება ხვალ უეჭველი თან. კაია. კაი, დაგვიწერეთ თქვენი კომენტარები და რას ფიქრობთ ამ თქვენი და სხვისი კომენტარები. ერთმანეთის კომენტარები დაწერეთ, იმიტომ რომ ნახევრად ცირკს დაემსგავსა ეს main event-ი, მაგრამ ნახოთ რა. სირკი ის იქნება, როგორც შერცხებიანი ზურგოსები ხვალ. კარგი, ნახვამდის.